თავის სათაური არჩევანი არსებობს. განურჩევლად სქესისა ადამიანებს მთელი სიცოცხლის მანძილზე მუდმივად გვიწევს გადაწყვეტილებების მიღება. ჩვენი ცხოვრება მაგონებს ჭადრაკის დაფას, რომელზეც ყოველი სვლა, ანუ ყოველი ჩვენ მიერ გადადგმული ნაბიჯი, თუნდაც ყველაზე უმნიშვნელო იწვევს შედეგებს. პაიკი, რომელმაც ნაბიჯი გადადგა, გვაიძულებს ვიფიქროთ თუ რა შეიძლება მოხდეს მის გარშემო. ერთ მშვენიერ დღეს მივხვდი, რომ ჩვენ მუდმივად შემფასებლურად ვუყურებთ სხვადასხვა სიტუაციას ცხოვრების ჭადრაკის დაფაზე. ხშირად გვიწევს არჩევანის გაკეთება სიკეთესა და ბოროტებას შორის. გადაწყვეტილების მიღების ეს მუდმივი მდგომარეობა ბევრ ადამიანს ფიტავს. ზოგჯერ, რასაც ერთი ადამიანი აღიქვამს როგორც სიკეთეს, მეორემ შეიძლება დაინახოს როგორც ბოროტება. რა თქმა უნდა, უმჯობესია სხვა ადამიანებს ისე მოვექცეთ, როგორც ჩვენ გვინდა რომ მოგვექცნენ, მაგრამ ცხოვრებაში ყველაფერი ყოველთვის მარტივად არ არის. რთულ ვითარებაში ჩვენ ნამდვილად გვჭირდება შემოქმედის სიბრძნე, მაგრამ სამწუხაროდ მოვლენები, რომლებიც ჩვენს ყურადღებას ფანტავს, გვავიწყებს მის მიმართ ლოცვასაც კი. ხოლო მაშინაც კი, როცა ლოცვას ვკითხულობთ, ზოგჯერ ჩვენი გონება არ გვაძლევს საშუალებას კონცენტრირდეთ იმაზე, რაზეც ვლოცულობთ. ერთ დღეს მეც დავიჭირე მომენტი, როცა ჩემი გონება არ ჩუმდებოდა. მე კი უბრალოდ აღარ მინდოდა მესმინა ჩემი თავისთვის. ვიცი, რომ ზოგ ფიქრს სიკეთისკენ მივყავართ, ზოგს კი ბოროტებისკენ. ეს იყო ამერიკაში ჩამოსვლამდე. თავი დავიჭირე იმ აზრზე, რომ მინდოდა ცოტა ხნით შემეჩერებინა მუდმივი მსჯელობა ჩემს თავში, სიკეთესა და ბოროტებას შორის არჩევანის გამო, რათა ცოტა ხნით მაინც დამესვენა გადაწყვეტილებების მიღების პროცესისგან. და მე შევუდექი ხატვას, რათა დამეფიქსირებინა ჩემი ეს აზრი დაღლილობაზე. მინდოდა მენახა, როგორი ჩანს გარედან ეს მომენტი და გამომივიდა. მაშინ არ ვიცოდი, როგორ შეიძლებოდა დასვენება და ძალების აღდგენა უბრალოდ წაძინებით, რადგან ყოველი დაძინებისას ყოველ დღე ვხედავდი სიზმრებს. სხვა გზა არ მქონდა გარდა იმისა, რომ დამეხატა ჩემი დაღლილობა და ყოველგვარი ფიქრისგან დასვენების ჩემეული სურვილისთვის გვერდიდან შემეხედა. და დავხატე ადამიანი ჭადრაკის დაფის ფონზე, რომელიც ცის მსგავს სივრცეში მიცურავს. შავთეთრი პაიკის ფიგურების ნაცვლად მე გავყავი ცნობილი ინისა და იანის სიმბოლო ორ ნაწილად და სათამაშო მოედნის ორივე მხარეს დავალაგე. ჩემი ნახატის სათაურია სისტემიდან გასვლა. თვითონ ადამიანი, რომელიც დავხატე, ქალსაც გავს და კაცსაც, რითაც ხაზი გავუსვი, რომ არ აქვს მნიშვნელობა რა სქესის ხარ, მაინც უნდა გააგრძელო ეს აზარტული თამაში, რომელსაც სიცოცხლე ქვია. თამაშში, როგორც ცხოვრებაში, ადამიანმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილებები, მაგრამ ამ სურათზე გამოსახულმა ადამიანმა ყურებზე ხელები აიფარა და ცოტა ხნით ფიქრიც კი შეწყვიტა.
ამით მინდოდა გამომესახა, როგორ გამოიყურება ადამიანის გამოფიტული სული, რომელიც ხანდახან ღირსეულ დასვენებას იმსახურებს. როგორც ერთი აზრი იწვევს მეორეს, ასევე თამაშის ერთი სვლა იწვევს სხვა სვლას. ერთხელ ერთმა საინტერესო მღვდელმა მითხრა, რომ როგორც წესი, ერთი ცოდვის ჩადენა იწვევს მეორეს და ამიტომ უნდა ვეცადოთ გავაკონტროლოთ ჩვენი გადაწყვეტილებებიო. ეს რომ მითხრა, მივაგენით ჩემი ცოდვების სათავეს. მივხვდი, რომ ერთხელ რაღაცით იმედგაცრუებული სასოწარკვეთაში ჩავვარდი, მაგრამ ის კი ვერ გავაცნობიერე, რომ სასოწარკვეთის მთავარი მიზანი ჩემი დეპრესიულობა და სიზარმაცე იყო. ამ სურათზე ნაჩვენებია ადამიანი, რომელიც სასოწარკვეთილების შედეგებითაც დაიღალა. თავის სათაური სიცარიელის შეყვარების ისტორია. რამდენიმე წლის წინ ერთ დღესაც ჭეშმარიტების ძიებაში ჩაძირული მივხვდი, რომ ამ ყველაფრის მეშვეობით, რასაც ვხედავ, აღვიქვამ და ვგრძნობ, მინდოდა საკუთარი გონების შესწავლა, ანუ გამეგო საკუთარი ტვინის მექანიზმი, თუ როგორ მიდის ის ამ თუ იმ დასკვნამდე. იმ დროს ხშირად ვმედიტირებდი და აზრების უკონტროლო შემოდინებას მაშინაც ვამჩნევდი, როცა ვცდილობდი არაფერზე მეფიქრა. ეს არ მომწონდა, რადგან მინდოდა მეგრძნო სიჩუმე, შინაგანადაც კი, თუნდაც 9 საათის განმავლობაში. სამწუხაროდ ამას მხოლოდ წამების განმავლობაში ვახერხებდი. ყველანაირი აზრი და ამ აზრების სიტყვებთან ასოციაციები მაკარგვინებდა მიზანს. როცა ამას მივხვდი, გადავწყვიტე რამენაირად მათთვის ყურადღება არ მიმექცია და იქვე მალევე შევამჩნიე ძალიან მკრთალი, მაგრამ მაინც გაჩენილი ვიდეო კადრები ჩემს თავში. ეს იყო მოგონებები მაღაზიის გამყიდველთან უბრალო დიალოგისა და სხვა უმნიშვნელო მომენტები. მივხვდი, რომ იმ მომენტში არაფერში მჭირდებოდა ეს მოგონებები და ისევ განვაგრძე მედიტაცია. ჩვენ ადამიანები ძალიან ვგავართ რობოტებს, რომლებსაც გვმართავს ჩვენივე ცხოვრებისეული გამოცდილების შედეგი. ეს გამოცდილება ჩვენში ქმნის პროგრამებს გარკვეული დასკვნებით, მაგრამ სამწუხაროდ ყოველთვის არ შეგვიძლია დავაინსტალიროთ ზუსტად ის პროგრამა, რომელიც ნამდვილად სასარგებლოა ჩვენთვის და ჩვენი გარემოსთვის. მოგვიანებით ჩავწვდი ჩემს სხეულში აბსოლუტური სიჩუმის და არაფრის დანახვის უნარს. ამ მოვლენამ შვების შეგრძნება მომცა. მე მოვიპოვე ახალ აღმოჩენილ სუფთა სივრცეში ჩემი ნამდვილი დასვენების პუნქტი, სადაც საკმაოდ კომფორტულად ვგრძნობ თავს. უცებ მივხვდი, რომ აღარ მეშინია ბევრი რამისა, რისაც ადრე მეშინოდა. მედიტაციის დროს ჩემი ფიქრების მიმდევრობაზე დაკვირვებამ დამანახა, თუ რამდენი თემა და შეგრძნება იტაცებს ჩემს ყურადღებას და ფანტავს მას გაუთავებელი ფიქრებით და ემოციებით,
რომლებიც ამ ფიქრებს თან ახლავს. გამიხარდა სიცარიელესთან შეხვედრა და ჩემს თავში უსრულებადი მშვიდი სივრცის აღმოჩენა. ასეთ სივრცეში თურმე შემძლებია დავაინსტალირო ის პროგრამები და გრძნობები, რომლებიც ჩემთვის და ჩემი გარემოსთვის უფრო სასარგებლოა. თავის სათაური ავტოინსტალაციური პროგრამებისგან გათავისუფლება. ფიქრებისგან განთავისუფლების მედიტაციის ექსპერიმენტმა თითქოს გამითავისუფლა ადგილი ჩემთვის სასურველი ახალი აღმოჩენებისთვის. მე გავთავისუფლდი ადრე ჩანერგილი პროგრამებისგან, რომლებიც ხელს მიშლიდა გამეგო ის, რაც აქამდე არ მესმოდა. მოგვიანებით YouTube-ზე მართულ მედიტაციებს წავაწყდი და ტვინს ვავარჯიშებდი იმის მოსმენით, რაც ჩემთვის საინტერესო იყო. ვუსმენდი რაკიცკის, დომბროვსკის, ივანიცკის მართულ და სამკურნალო მედიტაციებს. უძილობის, შფოთვის და დეპრესიის საწინააღმდეგო მედიტაციამ მასწავლა ყველაფრის ახალი რაკურსით დანახვა და ცხოვრება გამიადვილა. მათ მომცეს შესაძლებლობა კიდევ უფრო კარგად მეკონტროლებინა საკუთარი თავი და თვითონ ამერჩია მდგომარეობა, რომელში ყოფნაც მინდოდა. ახლა იმ ყოველივეს შემდეგ, რაც ვისწავლე, მე ისევე როგორც ბევრი ადამიანი ვდარდობ იმაზე, რაც სადარდებელია, მაგრამ თუ ადრე ძალიან დიდხანს ვწუხდი, ახლა ეს ასე ხანგრძლივად აღარ ხდება. მინდოდა მეტი პოზიტივი მეპოვა ამ ცხოვრებაში და მადლობა ღმერთს, არა მხოლოდ საკუთარი თავის პოზიტიურად პროგრამირების გზები ვიპოვე, არამედ ვისწავლე, რომ სხვისი დახმარების გარეშე დავისვენო საფუძვლიანად. თავის სათაური დამსახურებული დასვენება. ერთ დღეს მოვინდომე მომეფიქრებინა, როგორ დამესვენა იმ ზღვა ინფორმაციისგან, რომელიც კვებავს ჩემს ისედაც გაბერილ ეგოს. ერთი გზა ვიპოვე ჩვეულებრივი ბატკნების წყალობით. როცა ვიღლები, ზოგჯერ უბრალოდ ვეთიშები ყველაფერს, საკუთარ თავს, საკუთარ ფიქრებს და შეგრძნებებსაც კი. ეს მეხმარება, რომ კარგად დავისვენო. ამის შემდეგ ძალებს, რომ აღვიდგენ, ყველაფერს უფრო მშვიდად და უკეთ ვაცნობიერებ. აქ მოთავსებულია ჩემი ნახატი, რომლის სახელწოდებაა დამსახურებული დასვენება. აღწერა. ადამიანის სულს კოსმოსში ძინავს. ისვენებს ყველაფრისგან, რაც მას მიწიერ ცხოვრებასთან აკავშირებდა. თითქოს არასოდეს დაბადებულიყოს დედამიწაზე. უკეთ რომ გაიგოთ, რასაც ვამბობ, სურათის სახით წარმოიდგინეთ, რომ საცხოვრებლად გადახვედით სადღაც მთაში, მიყრუებულ ადგილზე, სადაც კაციშვილის ჭაჭანება არ არის. ამ უხმაურ, სუფთა, უსაფრთხო გარემოში ძალიან მშვიდი აურაა. წარმოიდგინეთ, ახლა სცადეთ საერთოდ არაფერზე იფიქროთ.
შეგიძლიათ ღრმად ამოისუნთქოთ. სხვათა შორის მე თვითონ ზოგჯერ ამას კარგად ვახერხებ მთაში დამღლელი მოგზაურობის გარეშე, უბრალოდ დივანზე ან საწოლზე კომფორტულად წამოწოლილი. ამ ტიპის მედიტაციას ზოგჯერ ჯდომისა და დგომის დროსაც კი ვაკეთებ. ზოგჯერ ეს მედიტაცია მეხმარება დაძინებაში ან საკუთარი თავის განვითარებაში. ალბათ გახსოვთ, ბავშვობაში გვთავაზობდნენ, რომ წარმოსახვაში მოხტუნავე ბატკნები დაგვეთვალა და უფრო სწრაფად ჩაგვეძინებოდა. ეს მეთოდი მე ყოველთვის არ მეხმარებოდა, რადგან ბატკნების გარდა ჩემი მდიდარი წარმოსახვით ღობეზე ხან მგლები ხტებოდნენ, ხან რაღაც კადრები და მოგონებები წარმომიდგებოდა, რომლებიც უნდა გამეუმჯობესებინა ან სხვანაირად გამეკეთებინა. ეს ყველაფერი ყურადღებას მიფანტავდა, რომ მოვდუნებულიყავი და დამეძინა. თუმცა არ ვწყვეტდი ტვინის ვარჯიშს, რომ მხოლოდ იმაზე მეფიქრა და ის წარმომედგინა, რაც დასახული მქონდა მიზნად იმ მომენტისთვის. ერთხელაც ჭეშმარიტების ძიებით დაღლილმა, როცა მაინც ვერ დავიძინე და მოხტუნავე ბატკნების თვლაც მომწყინდა, გადავწყვიტე უბრალოდ 100-დან 1-მდე დამეთვალა ისე, რომ არ წარმომედგინა რიცხვები, რომლებსაც გონებაში ვითვლიდი. მაშინაც შევნიშნე, რომ დათვლისას სხვადასხვა აზრები, მოგონებები და ჩემი გადაუჭრელი პრობლემებიც კი ძალაუნებურად მიტრიალებდა თავში, რათა ჩემში რაიმე რეაქცია, ნებისმიერი კომენტარი ან გადაწყვეტილება გამოეწვია. ეს უცნაურად მომეჩვენა, რადგან ვთვლი, რომ ჩემი აზრების ბატონ პატრონი ვარ და თუ მსურს ძილის წინ არაფერზე ვიფიქრო, მაშინ რატომ ვერ ვახერხებ ამას? მესმის, რომ ტვინს სჭირდება საკვები, ფიქრის, აზროვნების სახით, მაგრამ რატომ არ შემიძლია მოკლე დროით მაინც დავისვენო ყველაფრისგან, რაც აზროვნებასთან მაკავშირებს? თუ არ შემიძლია რაიმე გადაწყვეტილების მიღების გადადება, თუნდაც მცირე ხნით, მაშინ როგორ ვარ ჩემი სხეულის ბატონ პატრონი? ბევრი ვიფიქრე იმაზე, რომ ადამიანები მიუხედავად იმისა, რომ ფიქრებს 2 წუთითაც ვერ ვაჩერებთ, მაინც ვიღებთ ამ მდგომარეობას, როგორც ჩვენი არსებობის საკუთარ ნორმალურ გზას. ბევრი ადამიანი ლოცვის დროსაც კი ვერ ახერხებს კონცენტრირებას და ეს ჩემთვის ძალიან უცნაურია, თუმცა არა ტრაგიკული. ვფიქრობ, ამის გამოსწორება შესაძლებელია იმ მეთოდით, რომელიც მე დამეხმარა. ტვინი არ არის კუჭი, რომელსაც შეუძლია მარტივად მოიშოროს ყველაფერი, რაც ზედმეტია. ამიტომ არ არის საჭირო ყველა ფილმის, სპექტაკლის თუ სხვა სანახაობის ყურება ან ყველა აუდიოკლიპის მოსმენა. ბევრი ადამიანი ადვილად იძინებს ომის შესახებ რაიმე დოკუმენტური აუდიო წიგნის ან ფილმის მოსმენის ფონზე. მე ამის წინააღმდეგი ვარ. არავინ იცის ზუსტად, როგორ მუშაობს ჩვენი ტვინი ძილის წინ და რაზეა დამოკიდებული ჩვენი დილის განწყობა. ამიტომ ჯობს ძილის წინ არაფერს მოусმინოთ.
უკიდურეს შემთხვევაში ბევრად უფრო სასარგებლო იქნება იესოს ქადაგების, წმინდა წერილის ან რაიმე დადებითის მოსმენა. ეს რამდენიმე წლის წინ იყო. მძიმე კვირის შემდეგ დავფიქრდი, ნუ თუ არ ვიმსახურებ შინაგან სიჩუმეს ძილის წინ მაინც. ბოლოს და ბოლოს მე მაქვს საკმარისი დრო, რომ რაღაცაზე მოგვიანებით დავფიქრდე. რატომ არ ვაძლევ თავს უფლებას ახლა მაინც შევაჩერო ჩემი ფიქრები და ფანტაზიები, როცა ვითვლი 100-დან 1-მდე. 100-დან 1-მდე დათვლა მაქსიმალურად ნელი ტემპით არ გამომდიოდა თავიდან, რადგან რიცხვების შუაში შემოიჭრებოდა რამე მოგონება ან გადასაჭრელი საქმე. ერთხელ დავფიქრდი, ნუ თუ არ შემიძლია გავაჩერო ფიქრები მაშინ, როცა ამის დრო და შესაძლებლობა მაქვს. ნუ თუ ასეთი რელაქსაცია ისეთი ნამეტანი ფუფუნებაა, რის უფლებასაც ჩემს თავს ვერ ვაძლევ. ბევრი იოგი არც კი აკეთებს ამ გონებრივ დათვლას 100-დან 1-მდე, რათა მთლიანად დაასვენოს გონება. მათ დათვლაც არ ესაჭიროებათ. მე ვაცნობიერებდი, რომ იოგი არ ვარ, მაგრამ საერთოდ არ გამოვრიცხავდი ისეთივე შედეგს. თავიდან აზრები და ნახატები მაინც ტრიალებდნენ ჩემს გონებაში, ვიდრე 100-დან 95-მდე ვითვლიდი. თუმცა მე თვლას ვაგრძელებდი. ყურადღება არ მიმიქცევია იმისთვისაც კი, რომ თვლა ამერია. თითქოს ვთამაშობდი და მინდოდა მომეგო, რათა დამენახა შემეძლო თუ არა ჩემი აზრების კონტროლი ასეთ დონეზე. ჩემი რგვლივ ბევრი ადამიანი ხშირად უჩიოდა დაღლილობას და დაძაბულობას იმის გამო, რომ დასვენებას ვერ ახერხებდა, რადგან ფიქრების შეჩერება სიფხიზლის დროს შეუძლებლად ითვლება. მაშინ მომივიდა იდეა გონებაში დავთვალო 100-დან 1-მდე ისე, რომ დათვლის დროს ყურადღება არ მივაქციო არაფერს, რაც ჩემს წარმოსახვაში გაჩნდება. ანუ ამ მოკლე დროში არ მივიკარო შემომავალი აზრი და მისი გაგრძელებები. ვცდილობ ყურადღება არ მივაქციო ჩემს თავში წარმოსახვით გაჩენილ სურათებს ან ვიდეოებს და ასევე ვცდილობ არ წარმოვიდგინო მოვლენების განვითარება. ამ მდგომარეობაში ვხვდები, რომ ხმები ჩემს სხეულში და მის გარეთ მხოლოდ ფონური ხმებია. გარედან შემოპარული ხმაური, ჩემი სხეულის ხმაური და ფიქრების ხმები ჩემი ყურადღების მიქცევის საშუალებაა, რომ სიჩუმის ნაცვლად ჩემში გამეფდეს ფიქრები, შეგრძნებები, კითხვები, რომლებიც მათგან მომდინარეობს. ჩემი რელაქსაციის დროს გამოჩენილი ხმაური, იქნება ეს ფიქრის თუ გარედან შემოსული ხმაურის სახით დაუპატიჟებელი სტუმარი, ეს არის ის, ვისაც უნდა რომ გამეფდეს გრძნობები, რომლებიც გვავსებენ და გვაიძულებენ რაღაცაზე ვიფიქროთ, რამე მოვიფიქროთ ან თუნდაც გადავწყვიტოთ. და ყოველივე ზემოჩამოთვლილი არის ყველაფერი, რაც ქმნის ეგრეთ წოდებულ კარმას. აღარაფერს ვამბობ ცხოვრებაზე მარტოობის მიღმა, სადაც ყველანაირი მოვლენა და სხვა ადამიანებთან ურთიერთობა გაიძულებს რაიმე სახის რეაქციას,
რაც შესაბამისად არ ღვევს სიჩუმეს. ხშირად ვფიქრობ მთაში ცხოვრებასა და განმარტოებაზე. ხანდახან მართლაც დაუძლეველი სურვილი მიჩნდება ვიცხოვრო სადმე უკაცრიელ ადგილას, მანამ სანამ ბუნებრივი სიკვდილით არ მოვკვდები. იქ შევძლებდი მევარჯიშა სიჩუმის მდგომარეობის მიღწევაში, თუმცა ჩემი ფინანსური ვალები, ადამიანების მიმართ სიყვარული და ცხოვრებისეული სიტუაციები სხვა რამეს მკარნახობენ. ამას გარდა, თუ უკაცრიელ ადგილას გავიქცევი, დიდია ალბათობა იმისა, რომ ღმერთს, ანგელოზებს და ხალხს ჩემს გამოცდილებას და დასკვნებს ვერ გავუზიარებ. არ ვთვლი, რომ მართალი ვარ, რადგან ჩემი პრინციპები ბევრჯერ დაინგრა. პრინციპების ნგრევასა და კონცეფციების ჩაფლავებასთან ერთად ინგრეოდა ჩემი ეგოც. ჩემი დასკვნებიც მცდარი იყო და გამოდის, რომ შეუმცდარი ადამიანი არ ვარ. დღეს კი თავდაჯერებულობა ამ მოდაში. ამას რომ კითხულობთ, ალბათ გაგიჩნდებათ კითხვა. ვის რა უნდა მისცეს ამ ერთი შეხედვით გაუბედავმა გოგომ სახელად მილენა ხაზარჯიანმა, დაბადებულმა 1989 წლის 14 ნოემბერს. მე ხომ ის ვარ, ვინც ვერ გიპასუხებთ, რა არის ამ ფრაზაზე უფრო ჭეშმარიტი. სჯობს გააკეთო და მერე ინანო, ვიდრე მოგვიანებით ინანო, რომ არ გააკეთე. არ ვიცი. იქნებ ეს ფრაზა პირიქით რომ ითქვას უფრო კარგი შედეგის მომტანია? რაც არ უნდა ავირჩიოთ, თქვენ ან მე იმედი მაქვს, რომ მომავალში ამ არჩევანს არ ვინანებთ. და კიდევ ერთხელ ვიმედოვნებ, რომ როცა ამ წიგნს წაიკითხავთ, სწორ დასკვნებს გამოიტანთ. თავის სათაური, მოლოდინი და სურვილი. ტექნიკა, რომელიც ცოტა ხნის წინ ავხსენი, თუ როგორ არ გაგვეფანტოს ყურადღება, შეიძლება გაკეთდეს არა მხოლოდ მთაში ან სადმე უკაცრიელ ადგილზე, არამედ ძილის წინ საწოლში. ფიქრები და სურათები ხანდახან მაინც მოდის, მაგრამ მე ყურადღებას არ ვაქცევ, რადგან ვფიქრობ, რომ ცუდი არაფერი მოხდება, თუ მომდევნო 10 წუთის ან მთელი ღამის განმავლობაში ჩემს სულს დასვენების საშუალებას მივცემ და არ დავტანჯავ გამოსავლის ან შესასვლელის ძიებით. ასეთ მომენტებში სიჩუმის ან თვლის დროს არაფერს ველოდები. ისევე როგორც რეიკის სეანსის დროს არ ველოდები ხელების გათბობას, რაც ხშირად ამ ღვთაებრივი სამკურნალო ენერგიის კარგ გამტარობად ითვლება. ხშირად ისინი, ვისაც რეიკის სეანს ვუტარებ, აღნიშნავენ იმ სითბოსა და სიმხურვალეს, რომელიც მოდის ჩემი ხელებიდან, რადგან რეიკის სეანსი სხეულის გარკვეულ უბნებზე ხელების დაჭერით ტარდება. მე არ ვაქცევ ყურადღებას სეანსის დროს, მიხურდება თუ არა ხელები, მაგრამ ჩემი ზოგიერთი მეგობარი, რომელსაც ასევე გახსნილი აქვს რეიკის არხი, იმის მოლოდინშია, როდის იგრძნობს სითბოს ხელში და იმედგაცრუებულია, როცა ვერ გრძნობს. სწორედ ამიტომ და არა მხოლოდ ამიტომ
ვფიქრობ, რომ მოლოდინის გრძნობა ან განცდა ხელს უშლის იმის მოსვლას, რაც უნდა მოვიდეს. იქნება ეს რეიკის სეანსის თუ ჩემი სიჩუმის ტექნიკის დროს. როდესაც მივახციე ჩემს მიზანს შემეჩერებინა საკუთარი ფიქრები მცირე ხნით, მივხვდი, რომ აღარ მეშინოდა სიკვდილის, ტანჯვისა და მარტოობის. მივხვდი, რომ ყველა ჩემი აზრი და გრძნობა სინქრონულად ცეკვავს ჩემს სუფთა გონებაში. ეს დაუპატიჟებელი სტუმრები ფიქრებისა და შეგრძნებების სახით იჭრებიან ჩვენს სივრცეში და ძალდატანებით იწვევენ ჩვენში სხვადასხვა სურვილს. ჩვენი ყველა განსაცდელი და კეთილშობილური საქმე გამოწვეულია ჩვენი სურვილებით, რომლებიც, როგორც ვიცით, საუკეთესო მოტივატორია ჩვენი საქციელისა, ანუ იმისა, თუ რას მოვიმოქმედებთ სურვილის აღძვრის შემდგომ. სურვილის და მოლოდინის შეგრძნებები ძალიან კარგია, მაგრამ მე ზოგჯერ ვხვდები, რომ მათგან განთავისუფლებაც შვებას მაძლევს. თავის სათაური მეორე ნახევრის ძიების შეცდომები. ჩვენი ქცევები კი დაკავშირებულია ჩვენსავე განზრახვებთან, რომლებსაც ყოველთვის არ მოაქვს სიკეთე. ბევრი მხოლოდ საკუთარ სარგებლობაზე ფიქრობს და ხშირად ამით სხვებისთვის პარაზიტად გადაიქცევა. არსებობს ერთი მოდა, რომელიც ბევრისთვის არ იცვლება. გათხოვება ან დაქორწინება, როგორც გამოსავალი მარტოობისგან. უფრო ზუსტად მეორე ნახევრის მეუღლის პოვნა მრავალი ქალისა და მამაკაცის მთავარი განძრახვაა. ისეთი შეგრძნება იქმნება თითქოს მარტო ყოფნა მტერია, მაშინ როცა მარტო არასდროს ვართ. შემოქმედი უფალი ყოველთვის ჩვენთანაა და ჩვენი საერთო მისიაა გავაუმჯობესოთ ყველაფერი ჩვენ გარშემო, რაც შეგვიძლია და ვიყოთ მაგალითი ერთმანეთისთვის. მე შევხვედრი ვარ უამრავ ქალს, რომლებიც დარწმუნებული იყვნენ, რომ შესაფერი სიქმრის პოვნა ყველაზე მნიშვნელოვანი და საუკეთესოა, რაც შეიძლება მოხდეს მათ ცხოვრებაში. არიან ადამიანები, რომლებიც ამ იდეით ცხოვრობენ და თავიანთ კოლოსალურ ენერგიას ხარჯავენ ამ აკვიატებული ოცნებით, მოლოდინის ტანჯვაში და იმედგაცრუებებში. აქ მოთავსებულია ჩემი ნახატი, რომლის სათაურია მცდარ შესახვევში მეორე ნახევრის ძიებაში. სინამდვილეში ეს იმიტომ ხდება, რომ ბავშვობაში მოსმენილმა ბევრმა ზღაპარმა შთაგვაგონა აზრი. ბედნიერი დასასრული შეიძლება იყოს მხოლოდ მაშინ, როდესაც იპოვი შენს მეორე ნახევარს. ჩემო ძვირფასებო, მე არ მჯერა მეორე ნახევრის, რადგან მგონია, რომ რომეოსა და ჯულიეტას ისტორია იყო ერთადერთი ლამაზი ჩანაფიქრი, რომელშიც ერთი ნახევარი მეორის გარეშე ერთ დღესაც ვერ იცოცხლებდა. ჩემმა ბებიებმა ადამიანის სხეული მეორე ნახევრების გარეშე დატოვეს და ეს სულაც არ არის ცუდი. ერთ-ერთ მათგანს ქმარი მაშინ გარდაეცვალა, როცა ძალიან ახალგაზრდა იყო. თავის სათაური. სინამდვილეში ვინ არის მეორე ნახევარი?
ერთადერთი, ვინც შეიძლება მუდამ ჩვენთან იყოს, არის ჩვენი მოწყალე შემოქმედი. ის მარადიულია და ჩემთვის ის ყოველთვის პირველ ადგილზეა. თუმცა ბევრი მიმტკიცებს, რომ ქმარი ან შვილი უნდა იყოს პირველ ადგილზე. მე ძალიან დიდხანს ვეძებდი მას, რომ უკეთ გამეცნო და სანამ ვეძებდი, თავს მარტოსული მაძიებელივით ვგრძნობდი. ჩემს სურვილს შემეცნო თავად უფალი, გარშემო მყოფები აღიქვამდნენ სიამაყედ, რითაც ამ ცოდვის სიმძიმეს მკიდებდნენ. მეუბნებოდნენ, რომ ლოცვა ის საზღვარია, სადაც უნდა გავჩერებულიყავი, მაგრამ ჩემი მოუსვენარი სული არ ნებდებოდა. თავის სათაური ყოველთვის ასეთი არ ვიყავი, როგორიც ახლა ვარ. ადრე მეც მჯეროდა მეორე ნახევრების შეყვარებულის და ქმრის სახით. მიუხედავად იმისა, რომ ვხედავდი, რა სასტიკად ცემდნენ ჩემს მეზობლებს თავიანთი მეორე ნახევრები და არა მარტო მათ, ბავშვებსაც კი. მიუხედავად ბევრი საშინელებისა, რის მომსწრეც ვიყავი ბავშვობაში, მჯეროდა, რომ ჩემი მეორე ნახევარი არსებობდა და ის სულაც არ იქნებოდა ისეთი, ვინც ცოლზე ძალადობს. ვფიქრობდი, რომ თუ მას ვიპოვიდი, მაშინ ერთად უფრო მეტი შანსი გვექნებოდა გაგვეცნო შემოქმედი და ჭეშმარიტება და ერთად აგვესრულებინა უფლის ნება. აღმოჩნდა, რომ ვცდებოდი, რადგან ისეთ ბიჭებს წავაწყდი, რომლებიც მხოლოდ თავს მაჩვენებდნენ, ვითომ ჩემსავით ასროვნებდნენ. ძალიან იმედგაცრუებული დავრჩი და მოგვიანებით ჩემი ოცნების ხარისხი დაეცა. უკვე იმასღა ვითხოვდი, რომ უბრალოდ გაეგოთ ჩემთვის და მივეღე ისეთი, როგორიც ვარ. ახტაცებულები იმით, რომ სხვებს არ ვგავდი, კაცები აგრძელებდნენ ჩემთან თამაშს, ვითომ გამიგეს და მიმიღეს. ახლა უკვე აღარ მჯერა მეორე ნახევრების, რადგან საკუთარ თავში ვიპოვე ის, რასაც სხვებში ვეძებდი. გაგება და უნარი მხარი დავუჭირო მათ, ვინც თავს მარტოდ გრძნობს. მხოლოდ 33 წლის ასაკში მოვახერხე მეტნაკლებად ჩემს მსგავს ადამიანებთან შეხვედრა. ვოცნებობდი ერთი მაინც მომეძებნა, თუმცა შემოქმედის კეთილი ნებით უამრავი ვიპოვე. ახლა მშვიდი და ბედნიერი ვარ, რადგან ვიცი, რომ ჩემნაირი მაძიებელი ბევრად მეტია, ვიდრე წარმომედგინა. ეს ჩემს სულს ძვლებამდე ათბობს. მესმის, რომ ამაოდ ვღელავდი, რადგან თურმე სხვა კარზე ვაკაკუნებდი. ჯერ კიდევ ძალიან პატარა ასაკში ბავშვობაში მივხვდი, რომ ყველაფერი ის, რაც მატერიალურია, წარმავალია და ყველაფერი, რაც იწვევს ჩვენში მიჯაჭვულობას, ეგეც დროებითია. მაგიტომ ვეძებდი ისეთ ჭეშმარიტებას, ისეთ უნარს, რაც შეიძლება გამომადგეს იქ, სადაც ვერაფერი მიაქვთ. მე ვეძებდი იმას, რასაც მე დავტოვებდი ჩემს მერე, ისე რომ ამან სიკეთე მოიტანოს, რომ გაუადვილოს ყველა ცოცხალ არსებას ცხოვრება და მისცეს არა იმედი,
არამედ ცოდნა, რომ ყველაფერი კარგად არის უკვე. მეორე ნახევრის ჩანერგილი პროგრამა მე უბრალოდ ამირია გონება თავის დროზე. მე მეგონა, რომ ასეთი რთული საქმე შესაძლებელია შესრულდეს მხოლოდ ისეთ ადამიანთან, ვინც იქნება ჩემი მეორე ნახევარი. მაგრამ ეს ყველაფერი თურმე შესაძლებელია მარტოც, იმიტომ რომ მარტო არ ვართ. აგრეთვე საჭირო ადამიანები აუცილებლად გამოჩნდებიან საჭირო დროს, განსაკუთრებით მაშინ, როცა არ ელოდები. შეგიმჩნევიათ, სურვილები ხდება მაშინ, როცა არ ელოდები. თუ მე ისევ შევეცდები დავიჯერო მეორე ნახევრისა, შენ გამო ჩემო ძვირფასო მკითხველო, მაშინ პირველი რაც თავში მომდის მეორე ნახევრის სახით არის მთელი სამყარო შენს გარშემო. გამოდის კარგი ამბავი მაქვს შენთვის, რადგან უკვე ყავს მეორე ნახევარი, რომელიც თავის თავში აერთიანებს სამ სასწაულს. ახლა კი გასაგებად გიამბობ ამ სამი სასწაულის შესახებ, რომლებისგანაც შედგება შენი ეგრეთ წოდებული მეორე ნახევარი. თავის სათაური მეორე ნახევარი სამი ერთეულისგან შედგება. პირველი ერთეული, სასწაული პირველი. სასწაულია ის, რომ გყავს მოსიყვარულე და კეთილი მამა შემოქმედის სახით. მან მოგცა მთელი დედამიწა, რომ შენ მისმა საყვარელმა შვილმა აქ ითამაშო და ააშენო, რასაც შეძლებ. როგორც ვიცით, ადამიანს აქვს ფარული და შეძენილი შესაძლებლობები. შემოქმედის, ანუ უფლის გარეშე, შენ არ გექნებოდა ის ყველაფერი, რაც ნახე. უფალი ყოველთვის შენთან არის. განსაკუთრებით კი მაშინ, როცა ეჭვებში ხარ მის არსებობასთან დაკავშირებით. მეორე ერთეული, სასწაული მეორე. სასწაული არის ის, რომ სამყაროს შემოქმედმა, მამამ ჩვენმა მილიონობით ძმა და და შექმნა, რომ შენ მის საყვარელ შვილს არ მოგეწყინა და ესეც შენი ოჯახია. ახლა უხეშ შედარებას მოვიტან, მაგრამ ეს მხოლოდ იმისთვისაა, რომ გაიგოთ იმის არსი, რისი თქმაც მინდა. ყველა ცოცხალი არსება ამ დედამიწაზე გავს სასწავლო საგანმანათლებლო სათამაშოს და ყველა მათგანი აფართოებს თქვენს თვალსაწიერს. ერთი შეხედვით ისინი საკუთარი ცხოვრებით ცხოვრობენ, მაგრამ სინამდვილეში თქვენთვის არიან. შენ რომ არ გაჩენილიყავი, მათ ვერასდროს ნახავდი, ხომ ასეა? ახლა კი ხედავ მათ და ამჩნევ, რამდენად განსხვავებულები და საინტერესოები არიან. ეს საოცარი ქმნილებები თავიანთ საქმეს აკეთებენ. ხან გზაში შეგხვდებიან, ხან გეთანხმებიან და ხან არა. ზოგიერთი მათგანი ხშირად არის მოწყენილი და ამისთვის საკმაო მიზეზები აქვს. შენ მოხვედი ამ სამყაროში რაღაცის სასწავლად, ხომ ასეა? თამაშით უფრო სწორად მათთან ურთიერთობით ხვდები, რას შეუძლია მათი გახარება, გაბედნიერება. რამდენი წლისაც არ უნდა იყოს, შენ, სწორედ შენ, ხარ ის, ვისაც შეუძლია მათ მისცეს, როგორც მინიმუმი შენი ცოდნა გამოცდილება.
თუ ფიქრობ, რომ მხოლოდ ფინანსებია მათი წამალი, მაშინ იშოვე და მათაც ასწავლე როგორ იშოვონ. თუ ფიქრობ, რომ მხოლოდ შენ გვერდით ყოფნაც კი აბედნიერებს მათ, მაშინ გაუწიე სულიერი კომპანიონობა. თუ შენ დაძლიე დეპრესია, ასწავლე მათ როგორ შეძელი ეს. თუ რაიმე ახალი ისწავლე, გაუზიარე. თუ შეცდომა დაუშვი, უთხარი როგორ აიცილონ ეს შეცდომა. თუ გეშინია რომ განგიკითხავენ, ნუ განიკითხავ სხვებს. უბრალოდ იყავი მისაბაძი მაგალითი. ამრიგად აქ დედამიწაზე არასოდეს მოგბეზრდება, რადგან ბევრის გაკეთება შეგიძლია და ეს ყველაფერი რაც ჩამოვთვალე მხოლოდ მცირე ნაწილია იმისა, რისი გაკეთებაც შენ შემოქმედის საყვარელ შვილს შეგიძლია დედამიწაზე. დაკვირვები ხარ იმ ფაქტს, რომ ჩვენს შემქმნელს ძალიან უყვარხარ და ძალიან ზრუნავს შენზე. ამის მტკიცებულება კი ის არის, რომ იმ დებსა და ძმებს შორის ბევრი ძალიან კარგი ადამიანიც შექმნა შენთვის. თუ არ შეგიმჩნევია ეს, მალე შეამჩნევ. მესამე ერთეული. სასწაული მესამე. სასწაული არის შენი მისია ამ უზარმაზარ ოჯახში. მოგეხსენება, ოჯახი არ არის მხოლოდ ახლობლების რაოდენობა შენს ცხოვრებაში. მაშინაც კი, თუ ცხოვრობ მწვერვალზე, სადაც ჭექა ქუხილიც კი თავის ენაზე ცდილობს რამე სიბრძნის მოწოდებას შენთვის, მაგრამ არ გესმის, რას გეუბნება შემოქმედი, არ დაგავიწყდეს, რომ შენი ოჯახი ხარ შენ თვითონ. ოჯახში მთავარია იზრუნო და შეინარჩუნო შენში ის სინათლე, რომელიც გინათებს ცხოვრების გზას, რათა არ დაბრკოლდე და წინსვლა გააგრძელო. მაშინაც კი როცა მარტო ხარ, არასდროს ხარ მარტო, იმიტომ რომ შენ ზრუნავ საკუთარ თავზე. როცა შეგცივა, თბილად ჩაიცვამ, ხომ ასეა? და თუ მართლა სადმე მწვერვალზე მარტო არ ცხოვრობ, სადაც მხოლოდ ჭექა ქუხილი გცემს ხმას, ესე იგი გააქვს სხვა ადამიანებთან ურთიერთობის შესაძლებლობა. ირგვლივ ყველაფერი შენი სამწყსოა და მასზე უნდა იზრუნო, რადგან ეს შენი ოჯახია და ის იმაზე დიდია, ვიდრე წარმოიდგენდი. შენი მისიაა გაცნობიერო და გამოიყენო შენი გამოცდილებისა და შესაძლებლობების სრული მასშტაბები შემოქმედის დანარჩენი შვილების საკეთილდღეოდ. თუ კი ფიქრობ, რომ შენი ძმები და დები მხოლოდ უვარგისი სათამაშოები არიან, რომელთა გატეხაც შეგიძლია, თუ მოისურვებ, მაშინ გთხოვ, წამით მაინც წარმოიდგინო თავი მათ ადგილას. და როცა მიხვდები, რომ არ ისურვებდი იყო შენნაირი პატრონის სათამაშო, მიხვდები, რომ შესაძლოა შენც ოდესღაც გატეხილი სათამაშო იყავი. ახლა კი დადგა დრო დაასრულო ეს დაუსრულებელი ტანჯვა წამება. მისია ოჯახის განუყოფელი ნაწილია, რადგან ოჯახი ერთობაა და ეს ერთობა რომ არ დაინგრეს, ერთმანეთზე უნდა ვიზრუნოთ.
ყველა სათამაშო რომ გავტეხოთ, ხომ ვეღარაფრით ვითამაშებთ? ხო და აჰა, შენ ბურთი და მოედანი იმის მისაღწევად, რასაც აირჩევ. იმისათვის, რომ შეიძინოთ ახალი შესაძლებლობები თქვენი მიზნების განსახორციელებლად, თქვენ გაქვთ მრავალი გზა. და თუ გსურთ სწრაფად მიიღოთ ეს შესაძლებლობები, დღის განმავლობაში კითხეთ საკუთარ თავს. რა გავაკეთე იმისთვის, რომ შემეძინა ახალი შესაძლებლობები, რომლებიც ჩემს მიზნამდე მიმიყვანს? ამასობაში კარგი იქნება თუ დღის განმავლობაში თქვენ თავს მისცემთ საშუალებას დაისვენოს ფიქრებისგან და ემოციებისგან. თავის სათაური იდეალური ოჯახი. არ ვფიქრობ, რომ დაქორწინების სურვილი ცუდია და საერთოდ არ გვჭირდება დაქორწინება. მე მხოლოდ იმას შეგახსენებთ, რომ არ არსებობს ისეთი მარტოობა, რომელიც გვაიძულებს ვეძებოთ ჩვენი მეორე ნახევარი. ჩვენ თვითონ მოვიგონეთ მარტოობის სიმწარე და ქორწინება როგორც გამოსავალი. ჩვენ დაპროგრამებულები ვართ ვიფიქროთ, რომ ჩვენი მთავარი მისია სწორედ ქორწინებაა და ამგვარი აზროვნება გვავიწყებს იმ ფაქტს, რომ აბსოლუტურად ყველა ცოცხალი არსება და მთელი სამყარო საზოგადოების ერთი გრანდიოზული ოჯახია. იცით, ძალიან გამიხარდება თუ გავიგებ, რომ შეიქმნა ოჯახი, სადაც ორი ადამიანის კავშირის მთავარი მიზანი შემოქმედთან დაახლოებაა და მოწყალების ძალის ჩვენებაა არა მარტო ოჯახში, არამედ ყველგან და ყოველთვის. ძალიან გამიხარდება თუ გავიგებ, რომ სადღაც შეიძლება ადამიანები სწორედ ასეთი მიზნით დაწყვილდნენ. თავის სათაური მარტოობის ილუზია. ადრე მეც როგორც ბევრი გოგო ვოცნებობდი შევხვედროდი ჩემს მეორე ნახევარს, რადგან ეს ორი სიტყვა მოდური იყო, როცა საქმე ეხებოდა კაცს, რომელთანაც ერთად ხელჩაკიდებულს უნდა გაგევლო ცხოვრების გზა. სიტყვა ქმარი ჩემთვის დამატებითი განმარტება იყო იმ ადამიანისა, რომელიც მინიმუმ გამიგებდა. მე ხომ მინდოდა მიუღწევლის მიღწევა. მე ხომ მინდოდა შეუცნობლის შესწავლა. მე ვეძებდი ისეთ განძს, რომლის წაღებასაც შევძლებდი იმ ქვეყნად, იმ ცოდნას, იმ ჭეშმარიტებას და თვისებას ვეძებდი დაუღლელად. თითქოს ვიცოდი, რომ არსებობს რაღაც, რაც შეიძლება გამოადგეს ჩემს ახლობლებს. მინდოდა გამეგო ის ჭეშმარიტება, რომელიც დაამშვიდებდა ყველას, რომელიც შეუმსუბუქებდა ცხოვრებას ყველაფერს, რაც ცოცხალია. მე მინდოდა, რომ ღმერთის შვილებზე მხოლოდ ღიმილი მენახა. მე მინდოდა მათი ნაიარევები შემეშუშებინა. მე ვიცოდი, რომ არსებობს ცოდნა და ის არის ახლოს ღმერთთან. მე მინდოდა შემესწავლა ის, რისის სწავლაც ბევრი ვერ ბედავს. მე ვეძებდი ღმერთს. ზოგჯერ მეგონა, რომ მას ჩემი დახმარება სჭირდება. მაინტერესებდა სიცოცხლის აზრი, მაშინ, როცა ვხედავდი, რომ ყველაფერი წარმავალია. მაშინ, როცა ჩემი არავის ესმოდა, მეგონა, რომ მხოლოდ ჩემს საყვარელ ადამიანს შეეძლო ჩემი გაგება
და იმავე საქმით დაინტერესება, რაც მე მაინტერესებდა. რადგან დანარჩენი ადამიანები არ იზიარებდნენ ჩემს ინტერესებს. მინდოდა გამერკვია რა ხდებოდა სინამდვილეში, იმ უსამართლობის კულისებში, რასაც მე ვხედავდი. ვიცოდი, რომ არსებობს ცოდნა, რომელიც გამოადგება ხალხს, თუ ვინმე აღმოაჩენს და იტყვის ამის შესახებ. ამ ცოდნის არსებობისა ურყევად მჯეროდა, იმასთან ერთად, რომ მე დავიბადე იმაზე მეტისთვის, ვიდრე სკოლაში სწავლა, კარიერის შექმნა და ადამიანთა მოდგმის გამრავლება. ხანდახან ჩემს თავს ვადანაშაულებდი იმაში, რომ სუსტი ვიყავი მარტოს რამე გამეგო დანამდვილებით. ვწუხდი, რომ არ მქონდა ზებუნებრივი ნიჭი, რათა შემეჩერებინა უსამართლობა, რომელიც დედამიწაზე უამრავ ტკივილს იწვევდა. ვფიქრობდი, რომ მხოლოდ ზებუნებრივი ნიჭით დაჯილდოებული გმირი დაეხმარებოდა სამყაროს და გული მწყდებოდა, რომ მე არ მქონდა ასეთი ნიჭი. ბავშვობაში არ მესმოდა შემოქმედს, რატომ მქონდა ყველაფერი თვითდინებაზე მიშვებული და რატომ არ ცდილობდა ჩვენ და გვკავშირებოდა საჭიროების დროს პირდაპირი კომუნიკაციის საშუალებით. ერთადერთი რაც მამშვიდებდა ის იყო, რომ ჯერ კიდევ ადრეულ ბავშვობაში მივხვდი სიცოცხლე სიკვდილის შემდეგ, რომ არ მთავრდებოდა. როცა ჯერ კიდევ ბავშვი პანაშვიდებს ვესწრებოდი, ვგრძნობდი გარდაცვლილის იქ ყოფნას, რომელიც ჩემ მიმართ დადებით ენერგიას ასხივებდა. თუ მოვინდომებდი, წარმოსახვით შემეძლო მიცვალებულის დანახვა და ის როგორც წესი მიღიმოდა, ისე როგორც ბავშვებს უღიმიან ხოლმე. მე არასოდეს მეშინოდა იმის, რასაც ვხედავდი, რადგან სიმართლისადმი ინტერესი აღემატებოდა უჩვეულოსადმი შიშს. გამიხარდა, როცა გავიგე, რომ სიცოცხლე არ მთავრდება ადამიანის სიკვდილის შემდეგ, მაგრამ ამან ფარდა არ ახადა იმას, თუ რატომ ვსტუმრობთ დროებით დედამიწას, რისთვის გვეძლევა დროის ეს პერიოდი დედამიწაზე საცხოვრებლად. ჩემს გარემოცვაში ასეთ კითხვებს არავინ სვამდა. მე კი მადარდიანებდა ჩემში დანახული პატარა ნიჭი და მარტო ჩემში გაჩენილი ინტერესი სიცოცხლის არსისა, რადგან მაშინ არ ვიცოდი რა შემეძლო.